31-დან ეთერში ბრუნდება, რა სიტუაციებს ეგრეთ წოდებული გერმანული მოდელი და რატომ განიხილავს მას ოპოზიცია არსებული სისტემის ალტერნატივად, აქვს თუ არა საპარლამენტო უმრავლესობას ერთიანი პოზიცია საკითხთან მიმართებით, მოსალოდნელია თუ არა არჩევნებამდე დარჩენილ დროში საარჩევნო სისტემის ძირეული ცვლილება. ქართული ოცნების წევრები ელისო ჩაფიძე და გედევან ფოფხაძე, პოლიტიკური გაერთიანება სამოქალაქო ალიანსი თავისუფლებისთვის ხელმძღვანელი ზურაბ ხარატიშვილი, გაერთიანებული დემოკრატების ერთ-ერთი ლიდერი გიორგი ახვლედიანი უპასუხებენ ჩვენ შეკითხვებს. მოგესალმებით, მადლობთ რომ დაგვითმეთ დრო. ბატონო ზურაბ, არსებული საარჩევნო სისტემა უსამართლოა და სისტემა უნდა შეიცვალოს. დაახლოებით აი ამ ტიპის და ასეთი შეფასებები მოვისმინეთ. დღეს ინტერპარტიული ჯგუფის შეხვედრაზე ცვლილების რამდენიმე ვერსიაზე არის საუბარი, თუმცა ბოლო პერიოდში განსაკუთრებით აქტიურად გვესმის ეგრეთ წოდებული გერმანული მოდელი. საინტერესოა თქვენი განმარტება და შეფასება, რა სითვალისწინებს ეს ეგრეთ წოდებული გერმანული მოდელი და რატომ ფიქრობთ, რომ ის არის საუკეთესო? Ну, ეს არის საუკეთესო მოცემულ სიტუაციაში. მართალია, ის არ თვლის საარჩევნო სისტემას ისე ფუნდამენტურად, როგორც ეს ჩვენ საკონსტიტუციო ინიციატივის ფარგლებში წარმოადგენთ და იქ იყო 75-75-ზე საერთო პროპორციული და სამხარეო პროპორციული სისტემით, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ ხელისუფლებამ სადღაც წელიწადნახევარზე მეტი ხნის განმავლობაში არანაირ დიალოგზე არ წამოვიდა ამ თემაზე და ყველანაირად გაიყვანა რო იმისათვის რომ უკვე საკონსტიტუციო ცვლილება არარეალური ყოფილიყო დროში მოსწრებით, ამ არსებული სიტუაციიდან გამომდინარე ჩვენ გადავწყვიტეთ რომ ასე ვთქვათ ის სათადარიგო შეთავაზება რა თქონა ჩვენ ხელისუფლებისთვის და ეს იყო გერმანული მოდელი რაც ითვალისწინებს მაჟორიტარული სისტემის დატოებას და პროპორციულისაც როგორც დღეს არის და რომელსაც ყველაზე ნაკლებად სჭირდება რომელსაც არ სჭირდება არ საკონსტიტუციო ცვლილება და რეალურად პრაქტიკულად მხოლოდ მანდატების დათვლის სისტემით განსხვავდება დღეს არსებული სისტემიდან, ეს ყოფილიყო ყველაზე ეს არის ყველაზე ოპტიმალური მოცემული, ასე ვთქვათ, აი ამ საიტნოტურ დროში. ანუ ეს მარტივად მდგომარეობს იმაში, რომ მანდატების განაწილება ხდება 150 ადგილიდან, ანუ რამდენ პროპორციითაც აიღებს საარჩევნო სუბიექტი ხმებს იმ პროპორციით მიიღებს მანდატებს. უბრალოდ დაკომპლექტების წესში თავდაპირველად იქ დაკომპლექტებიან იმ პოლიტიკური იმ საარჩევნო სუბიექტის მაჟორიტარი გამარჯვებული მაჟორიტარი კანდიდატებით და ხოლმე მას შემდეგ ხდება პროპორციული სიიდან შევსება, ასე ვთქვათ, აი 150 პროპორციულიდან მიღებული ადგილების. აი ეს არის პრინციპული განსხვავება. ანუ საარჩევნო სისტემაში იცვლება მხოლოდ მანდატების განაწილების წესი და არაფერი სხვა. ანუ 73 ის მაჟორიტარად არჩევა, 77 ეს არის პროპორციული, ანუ საკომპენსაციო სია. გასაგებია. ბატონო გედევან, პარლამენტის თავმჯდომარის შეფასებით საარჩევნო სისტემის კუთხით ყველაზე უარესი ვითარება შექმნილი. თქვენთვის როგორც უმრავლესობის წარმომადგენლისთვის და წევრისთვის თქვათ, რამდენად მისაღები არის ეს ეგრეთ წოდებული გერმანული მოდელი და ბატონ ზურაბმა რაც ისაუბრა ეს არგუმენტები, თქვათ, რამდენად გასაგები და მისაღები? მე მეჩვენა გერმანული მოდელი ჩვეულებრივი პროპორციული არჩევნებია პირადად ჩემთვის, ხალხი, იმიტომ რომ გადანაწილება მანდატების ხდება პროპორციული სისტემით და იქ მაჟორიტარული მანდატები უკვე ძალიან პირობით ხდება რა. რეალურად მანდატების რაოდენობას განსაზღვრავს უკვე პროპორციული სიის მიერ მიღებული რაოდენობა. თუ ამას დავამატებთ იმას, რომ საინციტუტო ჯგუფების აეგზალებათ კანდიდატების დაყენება, ეს იმას ნიშნავს, რომ აეგზალებათ ამ სისტემით შეება საინციტუტო ჯგუფი. ხო, მაგრამ მე რამდენადაც ვიცი, მაგის განეხილება ახლა იმ ინიციატივაში, რომელიც არის წარმოდგენილი ბატონ ვახტანგხანაძის. დარეგისტრირებულში არის რჩება. კაი, უკაცრავად. არ ვიცი, ნუ ახლა საინციტუტო ჯგუფი რჩება იგი. მე ვფიქრობ, თუ ამას დაემატება, მეთქი, თუ არ დაემატება, გასაგებია, მაშინ ღებულობთ იმას, რაც არის თავიდან შემოთავაზებული. რეალურად პარტია ღებულობს იმდენ მანდატს, რამდენიც აიღო სია და მაჟორიტარების მანდატები ამ შემთხვევაში უკვე არსებითი აღარ არის. დავთუ უსუფაშვილის შეფასება, რომლის მიხედვითაც ბატონო გედევან, საარჩევნო სისტემის კუთხით ყველაზე უარესი ვითარება არის დღეს შექმნილი, რამდენად ზიარებს საინტერესო? ხო, ნუ ეს არ ვიცი, ვისთვის როგორ არის, ახლა მაგი ცოტა სუბიექტურიც არის, მე მგონი შეიძლება ვიღაცისთვის არის უარესი სიტუაცია, ვიღაცისთვის არ არის. ახლა მე მიმაჩნია, რომ ჩვენ გვქონდა კომპრომისული ვარიანტი თვითონ უმრავლესობის შიგნით იმ ადამიანებს, ვისაც მიგვაჩნდა, რომ მაჟორიტარული არჩევნები უფრო სწორია და უნდა იყოს ქვეყანაში სწორედ ასე ამ დეპუტატების გარკვევა მაჟორიტარული წესით უნდა ხდებოდეს და არაპროპორციული წესით, ჩვენი პოზიცია დავთმეთ იმ პრინციპით, რომ 2020 წელს ექნებოდა რეგიონალური პროპორციული სიები. მე მიმაჩნია, რომ რეგიონალური პოლიტიკის კუთხით და ადგილებს ზოგადად პოლიტიკური აქტიურობის უფრო მაღალი ხარისხის თვალსაზრისით მაჟორიტარული არჩევნები არის სწორედ ყველაზე მაღალი რეგიონალური პოლიტიკის განსაზღვრული, რეგიონალური პოლიტიკის კულტურის განსაზღვრული მექანიზმი და ამიტომ გონია, რომ ამომრჩეველი, რომელიც ხაზავს კონკრეტულ სახელს და გვარს, უფრო ახლოსაა პარლამენტთან, ვიდრე როდესაც ხაზავს სიას. ეს ჩემი აზრია, მაგრამ თუ რეგიონალური პოლიტიკის განვითარების კუთხით ეს შესაძლებელი იქნება რეგიონალური პროპორციული
სიების მეშვეობით ამ ეტაპზე მე ამ რეალობას ვერ ხედავ, მაგრამ თუ როდესმე შესაძლებელი იქნება, შეიძლება ეს ყოფილიყო კომპრომისული ვარიანტი. შესაძლებელია ანუ სპეციალური შეფასებას რომის მიხედვითაც დღეს არსებული მოდელი. შეიძლება გერმანული მოდელი არ არის მისაღები, მე არ ამგონია რომ გერმანული მოდელი დღეს რაიმე თვალსაზრისით რაიმე ზოგადად რაიმისთვის სასარგებლო იყოს, გარდა თქვათ გარკვეული პოლიტიკური კონექტორისა რომელსაც გასაგებია. არ ამგონია ხა ორიენტაციონ. ბატონო გიორგი, დღეს საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენლების მხრიდანაც დაისვა ამასთან შეკითხვა რომ პარლამენტში რესპუბლიკელების მიერ წარდგენილი პროექტი, ანუ ეგრეთ წოდებული ეს გერმანული მოდელი თვალისწინებს ორი განსხვავებული საარჩევნო სისტემის არჩევნების ჩატარებას, მაგრამ არჩევნების შედეგების შეჯამება უნდა მოხდეს ერთი საარჩევნო სისტემის მიხედვით. საინტერესოა, არის თუ არა ეს შესაძლებელი და რამდენად რეალისტურია? მოდით გაცილებით უფრო მოგესალმებით, მიესალმებით მაყურებელს, გაცილებით უფრო მარტივად ვთქვათ და არ არის საჭირო ამ საკითხის აი პოლიტიკოსების მხრიდან კიდე უფრო გართულება, რომ თითქოს და რაღაცა საშიშროებასთან გვაქვს საქმე. პირიქით, ჩვენ გვაქვს საქმე გერმანულ მოდელის შემთხვევაში იმასთან, რომ მოვაგვარებთ ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს სამართლიან პრინციპის დამკვიდრებას არჩევნების სისტემაში. ანუ რამდენი პროცენტსაც აიღებს პოლიტიკური პარტია, აი იმდენი, ანუ საზოგადოების რანდობაც აქვს მას, ზუსტად იმ რაოდენობის პროპორციით შეიყვანს პარლამენტში დეპუტატებს. დღევანდელ სისტემასთან მიმართებაში ეს არის სამართლიანი. იმიტომ რომ დღევანდელი ერთმანდატიანი მაჟორიტარული ოლქები ვერ უზრუნველყოფენ იმას, რომ რამდენ პროცენტსაც აიღებს პარტია, იმდენი პროცენტი დეპუტატებისა ხავდეს პარლამენტში. და გვაქვს აგერ 1995 წლიდან მოყოლებული მოქალაქეთა კავშირის მიერ შექმნილი საარჩევნო სისტემა, რომელიც რას უზრუნველყოფს? რომ პარტია, ხელისუფლებაში მყოფი პარტია, რომელსაც აღარ აქვს საზოგადოების მაღალი ნდობა და იღებს მაგალითად როგორც თბილისის არჩევნებში 2014 წელს 44% ქართულმა უცნებამ როგორც აიღო, მაჟორიტარების მეშვეობით ის იღებს აბსოლუტურ უმრავლესობას, საკრებულო იქნება თუ პარლამენტი. და შესაბამისად ეს ითვლება ერთნიშნულოვნად არასამართლიანად. როდესაც საერთაშორისო ორგანიზაციები, ეუთო, ოდირი, ვენეციის კომისია, ყველა ის ორგანიზაცია, რომელსაც რაიმე კავშირი ჰქონია საერთაშორისო დონეზე არჩევნებთან, გვიკეთებდა რეკომენდაციას რასთან დაკავშირებით. ერთი, რომ არ შეიძლება მანდატის წონა იყოს განსხვავებული და თანაბარი მანდატის წონა უნდა ქონდეს ყველა ოლქში ამომრჩეველს, და მეორე, რამდენ პროცენტსაც აიღებს პარტია, იმდენი პროცენტით უნდა შედიოდეს პარლამენტში. წინააღმდეგ შემთხვევაში სამართლიანობის პრინციპი დარღვეულია. არ შეიძლება დაბალი მხარდაჭერით, მაგრამ სახელისუფლებო რესურსის მეშვეობით და მაჟორიტარების მოგებით მიიღო საპარლამენტო უმრავლესობა თუ საკრებულოში უმრავლესობა. გერმანული მოდელის შემთხვევაში ძალიან მარტივად რო აუხსნათ მაყურებელს, ხდება როგორ? აიღო, თქვათ, პარტიამ 20%. 20% არის 150 დეპუტატის დან 30 დეპუტატი, ხო? 20% 150-ის არის 30. შესაბამისად, თუ აიღო 20% და მოიგო 5 მაჟორიტარული ოლქი. 5 ადამიანი მაჟორიტარი შევა პარლამენტში პირველ რიგში და დარჩენილი 25 შევა პროპორციული სიით. ანუ პარტია, რომელმაც აიღო 20% პარლამენტში, შევა 20%-ის დეპუტატების რაოდენობით. ეს არის ყველაზე სამართლიანი სიტუაცია, სამართლიანი პრინციპი დღეს არსებული ჩვენი მოდელის პირობებში. და მაჟორიტარული ოლქების თუ მანდატი რომ ხელისუფლებამ არაფრით არ დაუშვა ის, რომ ერთნიშნულოვნად სამართლიანი პრინციპი, სამხარეო პროპორციული სისტემა, ყველაზე კარგად დათვლადი, ყველაზე ნაკლები ცდომილების მქონე საკონსტიტუციო ცვლილებებს რო საჭიროებდა მიეღო, არც ოპოზიციის და არც თავისი არ მიიღო, არც 2020-ის, იმიტომ ხელისუფლებას თანახმაა, რომ ეს კარგი მოდელია სამხარეო პროპორციული. რაზეც ბატონ მაგედიმ რეგიონალ პროპორციული ახსენა, უბრალოდ ჩვენთან სამხარეო მოწყობაა და ჩვენ სამხარეო პროპორციულს უწოდებთ მას და არა რეგიონალ პროპორციულს. ხელისუფლებამ ასე ვთქვა, რომ ეს ძალიან კარგი ვარიანტიაო, მაგრამ ეხლა არა 2016 წელს, 2020-დან გავაკეთოთო, ანუ 2016-ის შემდეგო. უკითხვა რატომ ეხლა არა თუ კარგია და რატომ მე ეს დარჩა კითხვა, მაგრამ მე მიიღეთ პასუხები. ფაქტია, რომ შეკითხვაზე რატომ მე და ეხლა არა. ხო, ну აი ისეთი კი პასუხები მივიღეთ, მე ცოტა მწხვენია გამეორებაც რა. მაგალითად, ჩვენ ზოგიერთმა უმრავლესობის წარმომადგენელმა გვითხრა, რომ თურმე საზოგადოება უნდა განვითარდეს, ისე რომ მემარჯვენე მემარცხენეობაში კარგად გაერკვეს და მე შეიძლება სამხარეო პროპორციულ სისტემაზე გადავა. ასე თქვა ბატონო ელისო თქვენი პასუხი. ყველაზე მთავარი არის ის, რომ ეს სამართლიანი პრინციპი იქნა შემუშავებული და შენარჩუნებული. ეხა ხელისუფლება ვეღარ უნდა თქვას, რომ მაჟორიტარები არ უჭერენ ამას მხარს, რომ ამას თქვათ წინააღმდეგობა შეხვდება. უმრავლესობა დაიშლება ესეთი არგუმენტი. აი რასაც ბატონი გედი ბრძანებს, რომ მაჟორიტარობა კარგია და უნდა დარჩეს. რჩება ბატონო,
მაჟორიტარები ამას ხარს უნდა უჭერდნენ, იმიტომ რომ მაჟორიტარული სისტემა პრიორიტეტულია, ჯერ მაჟორიტარები შედიან პარლამენტში და პროპორციული სია საკომპენსაციო სიის, ასე ვთქვათ, ფუნქციებს იძენს. და ასეთ პირობებში უკვე აღარ არსებობს არგუმენტი, რატომ არ უნდა დაუჭიროს ქართულ მოოცნებამ ხარი სისტემას, რომელიც არის 10 ჯერ უფრო სამართლიანი, ვიდრე დღევანდელი, არც კონსტიტუციას ვსვით და 76 კაცად შეიძლება მისი რატომ არ უნდა დაუჭიროს მხარი ხელისუფლებამ? ჩვენ წეგან საუბრობდით და მე მაინც ვფიქრობ, რომ თავისთავად ის, რომ ჩვენ ამ მოდელებს განვიხილავთ დღეს და არის ძალიან ღია და გახსნილი დიალოგი ამ საკითხებთან დაკავშირებით, ეს არის ერთ-ერთი მიღწევა სწორედ. მე არ ვამბობ, რომ ეს არის ხელისუფლების მიღწევა, ეს არის ჩვენი საერთო მიღწევა, რომ ჩვენ ამ თემებზე ვსაუბრობთ. ალბათ ყველა ჩვენი ოპონენტი აღიარებს ცალსახად ერთ რამეს, რომ დღევანდელი საარჩევნო კოდექსი და კანონმდებლობა, რომლის მიხედვითაც ჩვენ მივდივართ ოქტომბრის არჩევნებში, 8 ოქტომბრის არჩევნებში, გაცილებით სამართლიანია, ვიდრე ეს იყო 2012 წლის არჩევნები. თუმცა მე შემიძლია გითხრათ, გაცილებით სამართლიანია, რომ ის სამართლიანი გამხდარიყო. პროპორციულად ხდება მაჟორიტარულ არჩევნებში ხმების გადანაწილება. ეს გახლავთ ძალიან დიდი მიღწევა, როდესაც პროპორციულად ხდება ხმების გადანაწილება, ანუ ხმების თანაბრობასთან დაკავშირებით. მაგას ეგეც საკონსტიტუციო სასამართლოთი და არა საკუთარი ინიციატივით. მაგას რამდენი პრობლემა მოყვა, ეხა მივიღეთ ისეთი შედეგები, გაბატონებით, აი და კონკრეტებისთვის რა. დაასრულოს გაბატონებით, საუბარი და შემდეგ მოგვიწევთ. მე და ბატონ გუბა სანიკიძეს ყავდეთ ძალიან განსხვავებული რაოდენობის ამორჩეველი. აქედან გამომდინარე, ბატონი გუბა სანიკიძე 150,000 ადამიანს ვერ შეხვდებოდა ყოველთვიურად, კერა წელიწადში ერთხელ მაინც. მაშინ როდესაც ადამიანს, რომელსაც ყავს 22,000 ამომრჩეველი, მას შეუძლია უფრო მეტი ინტენსივობით კონდეს. ეს თავისთავად იწვევდა ხმების გარკვეულწილად უსამართლობის განცდას. რაც შეეხება ეგრეთ წოდებულ გერმანულ მოდელს, მოდით დავიწყოთ პირველად ფიქრი იმაზე, რომ გერმანიას აქვს განსხვავებული სამხარეო მოწყობა საქართველოსგან. განსხვავებული ქვეყნის ფედერაციული რესპუბლიკა და შესაბამისად მათი საარჩევნო სისტემა არის ერთ-ერთი ალბათ ყველაზე უფრო რთული საარჩევნო სისტემა, თუმცა ის, რაც ჩვენ ბატონმა ვახტანგ ხმალაძემ შემოგთავაზა, ალბათ არის უფრო ჰიბრიდული საარჩევნო სისტემა, იმიტომ რომ როგორც გედიმ თქვა, ესე იგი გერმანული მოდელია, მოდით ასე ვთქვათ. კი, მაჟორიტარული არჩევნები რჩება, მაგრამ ფაქტობრივად მაჟორიტარების მიერ არჩევნების მოგება ვერავითარ გავლენას ვერ ახდენს პარტიების დია. პარტიების საარჩევნო რეიტინგის აწევასთან დაკავშირებით, მაშინ როდესაც ქართველი ამომრჩეველი ძალიან ხშირად არის ორიენტირებული სწორედ ამ თუ იმ პერსონასთან მიმართებაში და მის სიმხრიდან გადმოცემული პარტიის. მაგრამ ეს ხო სამართლიანი არ არის? მე ვთვლი, რომ რამდენსაც მიჭერს ხარს ელექტორატი, ხო იმდენით უნდა შევიდე პარლამენტში? იცით რა, საქართველოში ამომრჩეველი ძალიან ხშირად საკუთარი თავის მაჟორიტარები ყოველთვის 20% უკვე შენ მაჟორიტარები, იმათაც უჭერს ხალხს. პროგრამის ხელისუფლების რესურსის ქონე მაჟორიტარები და ოპოზიციის არის ცადა დედამიწასავით განსხვავებული შესაძლებლობები. რაც ყველაზე მთავარია, თქვენი განცხადებები თუნდაც 2012 წლამდე, რომ ხდებოდა მუდმივად თქვათ რესურსის გამოყენება, დღეს იგივე ხდება, ანუ ფაქტები არსებობს ამის. რა თქმა უნდა, საქართველოს საარჩევნები ამის საშინელი მაგალითია. საშინელი მაგალითი, როდესაც თავდაცვის მინისტრმა დათვალა საარჩევნო ხმები. იმიტომ რომ მისი მოგვარე და მისი პროტეჟე ხიდა ხო ხო და ვის დააკმაყოფილა მე ის განმარტება, რამდენიც უნდა იმდენი განმარტება აკეთოს პროკურატურის და ფაქტი გამოძიება, აი ხო და მაგიტომ არის ძალიან დიდი კითხვის ნიშნები აქ იმ პროკურატურის გამოძიებას და არის თუ არა ის ნამდვილად სამართლიანი, როდესაც ხალხმა დაინახა ერთმნიშვნელოვნად სახელისუფლებო რესურსის გამოყენება. 2012-ში ეს ქართულოცებას რა თქმა უნდა არ გაუკეთებია. საპრეზიდენტო არჩევნებზე ეს ქართულოცებას არ გაუკეთებია, მაგრამ საგარეო არჩევნებზე აღმოჩნდა საჭირო უკვე, იმიტომ რომ პრობლემა შემოიყვანეს ადამიანების წინააღმდეგ და მე თვითონ იქ ვიყავი და ძალიან კარგად მაგას მაგაზე შედარებას ყოველთ რა ხდებოდა 2012 წელს და მანამდე არჩევნებზე 2012 წელს ნაციონალური მოძრაობა აკეთებდა. არა, ყველანაირად აკეთებდა ნაციონალური მოძრაობა. რა თქმა უნდა, გეტახეთ. არა, მე მესვიჯ და მეთვა დაგვიფარო. აქ სისტემაზე საუბრობ და რესურსის გამო რეალურად შეიძლება დაგვიფარო, რა ხალხის ხელში ჩასვით იმისაც რომ მოხდა. თუ ჩვენ ისურასაც საუბრობ, გავიხსენებთ რა ხდებოდა ნაციონალური მოძრაობის штаბებთან, პროპორციონერები და ტიმრების ოჯახის წევრები იდგნენ და ეს იყო ძირითადი ბირთვი შტაბის აწყლები, თავჩაგინდრულები იდგნენ და თვალს ვერ გვისწორებდნენ, იმიტომ რომ გაფრთხილებული იყვნენ, რომ თუ იქ არ დადგებით დილიდან საღამომდე ნაციონალური მოძრაობის მაისურებით, თქვენ ახლობლებს ექნებათ პრობლემები, თქვენ წახვალთ ციხეებში და ღამე დაძინება აღარ მინდოდა, იმიტომ რომ ყოველ ღამე მეგვეძებოდა, იმიტომ რომ ჩემი კონკრეტული აქტივისტის სამყაროში მონახულება მოჭირდებოდა. ვერც გერმანული, ვერც ამერიკული, ვერც ინგლისური, ვერც ვერანაირი მოდელი ვერ უშველის დედამიწის ზურგზე, ვერც ფილიპინური.
Ჩვენ ამაზე ვილაპარაკებთ 2012 წელს არჩევნებს შევადარებთ 2016 არჩევნებს. 2010 არჩევნები შეიძლება შევადაროთ ხოლმე 2014 არჩევნებს. ანუ ყველა შეერთმანეთს უნდა შევადაროთ საპრეზიდენტო არჩევნები. ბატონო, საპრეზიდენტოზე არ წდებოდა ხელისუფლების საკითხი და აი მანდაც არის განსხვავება. 2012 წლის არჩევნები მაინტერესებს რომ შეაფასოთ. 2012 წლის არჩევნები. 2012 წლის არჩევნები ხა ჩემი ხრიდან ძალიან სუბიექტური იქნება. მოდი ვისაუბროთ იმაზე როგორ შეა გამარჯვებულმა, დამარცხებულმა, ადგილობრივმა დამკვირვებლებმა და საერთაშორისო დამკვირვებლებმა, ხო? ეხლა ის რომ დღევანდელ ხელისუფლებას მაღალი ლეგიტიმაცია აქვს და მიუხედავად ამისა, ხერჯული სარჩევნები ხომ გახსოვთ? კი, როგორ არ მახსოვს, გარებების შეფტრებაც მახსოვს, ყველაფერი მახსოვს. აქ არის ხელისუფლებისთვის ბრძოლა, განსხვავებით 2013 და 2014 არჩევნებისა, როცა პრაქტიკულად გამარჯვებული გადაწყვეტილი იყო, ახლა და მე არც 2012 არც 13 არც 14 იქნება გერმანული მოდელის დატოვა. ახლა იქნება ზაართული, განსხვავებით, იმიტომ რომ ეს იქნება რეალური ბრძოლა ხელისუფლებაზე, რეალურად აქ პრობლემა რეიტინგის ვარდნის, ამიტომ მას მისი მაშველი რგოლი არის არსებული საარჩევნო სისტემა, რომელიც მას დაუმსახურებელ უპირატესობას აძლევს და რა თქმა უნდა საგარეჯო შეხედვარე და იგივე იმაზეც რა ქვია ჩვენ გარდაბნის არჩევნებზე ახლა ნაკლები აქცენტი გეთება, მაგრამ ი ბატონი ვაჟალილუაშვილი იყო მან რეალური შტაბის უფროსი და სუსის ჩატარებული არჩევნები იყო ესა, პირდაპირ და ღიათრო ვთქვათ ესეც, მაგრამ ამაზე აქცენტი არ გეთება. ანუ იმის შეხედვარე თუ ორი შუალედური არჩევნები როგორ ჩატარდა და როგორ იქნა ადმინისტრაციული რესურსები გამოყენებული, ეს აუცილებლად მოხდება 2016 წელს გამომდინარე იქიდან, თუ როგორ მიდის ეს პროცესები. დიალოგზე პრაქტიკულად არ მოდის ხელისუფლება ძირეულ საკითხებზე და ამიტომ ეს სცენარი თუ ამ პერიოდში რაიმე რადიკალურად ანუ ხელისუფლების შეცვლის შემთხვევაში იქნება, წინააღმდეგ შემთხვევაში ლეგიტიმაციის საკითხი იქნება ძალიან დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ. რა შეიძლება საარჩევნო ადმინისტრაციის ფორმულა, რომელთან სავაგით არჩევნებს, მანდამენტს ასეთ ფორმულა არ გაუჭირდება ხმების დათვლა, იმიტომ რომ ეს პრაქტიკულად ერთი და იგივე მოდელი რჩება ქვეყანაში, რაც დღეს გვაქვს. 73 მაჟორიტარი, 77 პროპორციული, არაფერი ძირეული, არ იცვლება, ძირეულად იცვლება, ასე ვთქვათ, ხმების დათვლა და ეს დათვლის მექანიზმი არის იმდენად მანდატის განაწილება უბრალოდ და მარტივია. რომ არაფერს რომელიც არჩევნის და არავის გადამზადებას არ უნდა დაჭირდება წესი უნდა ესეთი საარჩევნო ფორმულა, რომელიც ყველა შემთხვევაში გამოიცავს ხელისუფლების წარმატებას არჩევნებზე. ახლა მე ასეთი ფორმულა არსებობს, მე არ ვიცი ახლა თეორიულად ყველაფერი დაუმსახურებელს უსმენთ, ხო გიორგი ბატონო? მე მგონია რომ ფორმულა ყველანაირი არსებობს რა, შეიძლება ისე დაითვალო ხმები რომ გამარჯვებული წაგებული აღმოჩნდეს, მაგრამ რეალობა არის
რეალობა არის ესეთი, რომ ჩვენ კონსტიტუციის ფარგლებში თუ აიღეთ საზოგადოების ხარჯაჭერა 50%-ზე მეტი გეკნებათ უმრავლესობა. თუ აიღეთ 50%-ზე ნაკლებს, მაჟორიტარებით ვერ მიიღებთ უმრავლესობას, ეგ არის. კი, მაჟორიტარმა უნდა მიიღოს 50%-ზე, მაგრამ საზოგადოებრივი ხარჯაჭერა იღებს 50%-ს იმისთვის, რომ გახდეს დეპუტატი. გასაგებია, მაგრამ საზოგადოებრივი ხარჯები გავაუქმოთ ლიანად სამპროპორციული სისტემა. Пропорционально გამოიყოს მაშინ პირიანა თუ მას არ აქვს მეშვეობა. Мы видим ситуацию, когда ყველა არჩევნებზე რევოლუცია იქნება ქვეყანაში. Парლებში, მოქმედი კონსტიტუციის парლებში მივდივართ არჩევნებზე და ახლა მაჟორიტარმა უნდა მიიღოს 50% რომ გახდეს депутаты. ამურჩეულ მეცის რომ ის არის ქართული ოცნების კანდიდატი, ხო არ უნდა ნუ მიცემს ხმას და ვერ გახდება ეს депутат. ქართული ოცნების და ისევე როგორც ყველა ხელისუფლების კანდიდატი 20-25%-ით ფორით იწખებს წინასაარჩევნო კამპანიას, იმიტომ რომ მას უკვე ადმინისტრაცია ციული რესურსი, პოლიცია, გუბერნია, გამგეობა, სკოლები, ბაღები, საარჩევნო ადმინისტრაცია, ყველაფერი ხელს უწყობს. როგორ არის ეს ფაქტია? ეხლა როგორაც სამბალამდე არჩევნებს ავიღეთ 51 მანდატი მაჟორიტარების სახით. უკვე აღარჯეს ხალხს საზარეჯო სტარი, მაგრამ პატლნგერი აუცილებლად 51 მანდატი ავიღეთ ჩვენ. როდესაც რესურსი გამოიყენებთ 2012 წელს წაგების პირას არის 51 მანდატი, 51 მანდატი მაჟორიტარებით. 51 მანდატი კი ბატონო, თუ ოპოზიციას აქ იმისი რესურსი რომ დააყენოს ისეთი კანდიდატები, რომლებსაც არა კონსოლიდირებული ხმა შევაჭერა, ძალიან ხართ ეს აი მაპატი დაფასებაზე, მაგრამ ეს არის საზოგადოების შეთანხმებაში შეყვანა, მოდი ფულს დავაბრალოთ მაგი, ეს არის საზოგადოების შეყვანა, ნაცებს დავაბრალოთ, მეორე ფაქტორია საუბარი იმაზე რომ აი 2012 ოპოზიციას შემდგომ აუცილებლად აიღებს 51-ს და 50%-ს მოიგონე აქ ნაცნობთა პარტიებმა, არა მე არანაირად არ მაქვს სურვილი რომ ისეთი არჩევნები, ისეთი პოლარიზებული, ისეთი კონფრონტაციული, ისეთი არ ვიცი მაქსიმალურად დაძაბულობის პიკზე და ქვეყნის აი სამოქალაქო დაპირისპირების პირზე მიმდინარე არჩევნები, როგორც 2012-ში მოგვიხდა, ხო? ესეთი კიდე ჩატარდეს ქვეყანაში. ესეთი პოლარიზება მოხდეს, რომ ერთ კონკრეტულ პარტიას არჩევნო სისტემა შემოვიდოდა და უაყოფითი და დადებითი ხმები დაუწყო. ასეთი დაპირისპირებული არჩევნები მერწმუნეთ და არც ეს ჩვენგანს აღარ უნდა გვაწყობდეს ამ ქვეყანაში. თუ ქვეყანაზე ვიფიქრებთ, ამიტომაც მოდი ისეთი სისტემა შევიმუშაოთ, რასაც თქვენ სპირდებოდით არჩევნებამდე საზოგადოებას, როდესაც რამდენ პროცენტსაც ხარდაჭერა მიიღებს საზოგადოების ხალხს და პარტიებს ამ შემთხვევაში საპარლამენტო პარტიები, თავისუფალი დემოკრატები, გირჩი ნაციონალური მოძრაობა, რესპუბლიკელები, ეროვნული ფორუმი, ასევე ცალკეული დეპუტატები, მათ შორის ნაციონალური მოძრაობის ყოფილი წევრი გიორგი ვაშაძე, ეგრეთ წოდებულ გერმანულ საარჩევნო სისტემას მხარს დაუჭერენ. შესაძლოა თუ არა საინტერესოა უმრავლესობის თუნდაც წინააღმდეგობის მიუხედავად 2016 წლის არჩევნები ჩატარდეს სწორედ ეგრეთ წოდებული გერმანული მოდელით? მე არ ველოდები ამას, ძალიან დიდი მეოცნება უნდა იყო მართალია ჩემს პარტიას ქვია ქართული ოცნება, მაგრამ ძალიან რეალისტი ადამიანი ვარ და არ ველოდები მოვლენების ასეთი სცენარით განვითარებას იმ ძალიან მარტივი მიზეზის გამო, რომ ქართულმა ოცნებამ ერთი ძალიან ბევრი ნაბიჯი გადადგა საარჩევნო კოდექსის გასაუმჯობესებლად და იქ სადაც ნაბიჯები არ არის გადადგმული საკონსტიტუციო ცვლილებების სახით სამწუხარო ჩვენ არ წამოყვა ოპოზიცია. იცით რომ ჩვენ მარტო არ გვაქვს 113 ხმა სამწუხაროდ პარლამენტში. ეს რომ ასე იყოს, ჩვენ შევძლებდით იმ ცვლილების მიღებას, რომ ყველა შემდგომი არჩევნები ჩატარდებულიყო პროპორციული სისტემით. აუცილებელი არ არის საკონსტიტუციო არჩევნები ჩატარდეს 2000 გერმანული მოდელის აუცილებლად, იმიტომ რომ მე აი რაღაც გარკვეული პოლიტიკური პროგნოზით იმ საარჩევნო ბარიერის დაწევის საფუძველზე ფიქრობ, რომ პარლამენტში ძალიან ბევრი პოლიტიკური ძალა შევა და რამდენად მყარი იქნება ეს კოალიციური გაერთიანებები, რამდენად მიღწევთ. აი ეს ყველაფერი არის ჩვენ. რატომ ფიქრობ, რომ არ არის მოსალოდნელი 2016 წელს უკაცრავად არჩევნები ჩატარება უკაცრავად ეგრეთ გერმანული მოდელი? უკაცრავად ბატონო გიორგი, იგივე თუნდაც აი ამას მეჭია ურმა განაცხადა, რომ თავისუფლად შესაძლოა იგივე ოცნების განაცხენებულმა სწორედ ასე თქვა მეჭია ურმა დეპუტატებმა, რომლებმაც იცი ანდრომციაში ვერ იქნებიან დაუჭირონ ამ მოდელს მხარეთ. თქვენ აღგაქვთ ამ ტიპის მოდელი? იცით რა, გუნდის წევრობა პირველ რიგში იდეების, საერთო ღირებულებების თანხვედრას ნიშნავს და არა იმას, რომ თუ კი საარჩევნო სიაში არ იქნება, ყველა ადამიანმა გადაწყვიტოს სხვადასხვა. ეს ძალიან გაართულებდა ჩემი აზრით მდგომარეობას. გადასწონის გალბატონელისო მაგ დამოკიდებულებას, პოლიტიკური პრაგმატიზმი რომელიც აღმოჩნდა. ასეთი კულტურული რომელიც იდეური ერთობა ვერ გავიგე. მაგრამ ეს მაინტერესებს, თქვენგან მაინტერესებს ამ შემთხვევაში.
შემთხვევაში თქვენ თვლოდებით 2016 წლის არჩევნების აი ამ მოდელით ჩატარებას? რა არის, მე ვიტყოდი რომ ეს 50-50-ი არის, იმიტომ რომ ისეთი პროცესები მიმდინარეობს და ისეთი თავბრუდახმების ისრაფით, რომ ახლა მაგალითად გითხრათ, ორიოდეთ ვისინი ის რომ მართველი კოალიცია ესე დაიშლებოდა და ახლა არის თუ არა უმრავლესობა თვითონ არკვევენ და ბოლომდე მაგაზე საერთო შეთანხმება არ არსებობს, არსებობს თუ არა უმრავლესობა დღეს, იმიტომ რომ სხვა და სხვა მხარეს წავიდა ეს თემები, აქედან გამომდინარე ძალიან ძნელი საპროგნოზო არის, იმდენად სწრაფად იცვლება ყველაფერი და ისეთი ისრაფით, რომ მე ვერაფერს ვერ გამორიცხავ. მე ფიქრობ დღეს არის 50-50-ი ამის შანსი. ბატონო გიორგი, საინტერესოა თქვენი პასუხი. მე გეტყვით საკონსტიტუციო უმრავლესობა არ ჭირდება ფაქტი ნორმალურ მოდელის უმრავლესობა, უბრალო უმრავლესობა. თუ ჩავთვლით რომ კონსტიტუციის 59 მუხლთან არ აქვს არანაირი წინააღმდეგობა, არ არის ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი, არა წაკითხული საარჩევნო ამ სისტემის შედეგია, არასწორად წაკითხული შედეგია, არაფერი საკონსტიტუციო ამას წინააღმდეგობას არ აქვს. რა შეეხება პერსპექტივას მის გასულადობას დაკავშირებით. დღეს სახელობითად არსებობს 77 დეპუტატი, რომელიც აცხადებს, რომ ის მზად არის გერმანული მოდელის მხარდასაჭერად. ანუ ქართული ოცნების გარდა, ანუ ქართული ოცნების რამდენიმე წევრიც მათ შორის და დანარჩენი ოპოზიცია და აი რესპუბლიკელები არ ვიცი უბრალოდ რა დავარქვა ოპოზიცია თუ უმრავლესობა, ისინი ყოველ შემთხვევაში აქეთა თემატურ უმრავლესობისკენ მიილტვიან. რეალურად 77 დეპუტატი არსებობს, მაგრამ მეო პრობლემა არის რა? საქართველოს პარლამენტარიზმის ისტორიაში არ მომხდარა პრეცედენტი ასეთი მაღალი, ასე ვთქვათ, კვორუმის უზრუნველყოფისა, როდესაც 77 კაცი არის მზად და 77-ვე მივიდეს პარლამენტში. თუ ტექნიკურად უზრუნველყოფა მოხდება და მობილიზება შესაძლებელი, ისი მხრიდან უნდა მოხდეს ეს მობილიზება? იმ ადამიანებ ოპოზიციის მხრიდან. ოპოზიცია თუ მოახერხებს 77 კაცის მიყვანას პარლამენტში, ყველა იმ ადამიანის, რომელიც ამბობს, რომ მე მივცემ გერმანულ მოდელს, მაშინ მერწმუნეთ ქალბატონო ელისო, რომ არაფერი საოცრებო მან აღარ დარჩება. აი ძალიან სუსტი არგუმენტია ბატონო გიორგი. სუსტი არგუმენტია, რა ფიქრობს, შეიძლება 77 კაცი არსებობს მეტი. საარჩევნო კოდექსის შეცვლა გინდა ადამიანს და გწამს, რომ ეს არგუმენტია, რა არის ეს არგუმენტი? არგუმენტია, ყველა ამის გამო მე არგუმენტს არ მომ, ბატონო გიორგი. 77 დეპუტატი კი არა საჭირო, საჭირო არის რომ დაფიქსირდეს ეკრანზე, რომ 77-მა თუ 77 ადამიანმა ხმა მისცა. კი, რა თქმა უნდა, გეთახმებით. მოდი სამ პროცესს დავუმოდოთ ახლა მე. რამდენად ხდება ის მე არ ვიცი. პარლამენტის თემა. არა, აი მაგას დავუმოდოთ. საინტერესოა თქვენი პოზიცია როგორია. რა ხდება ეს? ეს სხვა საკითხია. უბრალოდ არსეთი სამ პროცესს. ფიქრობ რომ შეიძლება ვერ მოხერხდეს თუ ამის სურვილი არსებობს. ვერ მოხერხდეს სამათი მომი. რას ნიშნავს ტექნიკურად ვერ მოხერხდეს? აი, მივიდეს 77 ადამიანიდან 10 კაცი ვერ მივიდეს ფიზიკურად. მე გარანტირებულად შემიძლია თქვა. მაგრამ ჩვენ საჩვენო სისტემების არ მოშინია. ჩვენ არ გვინდა რომ ეს გადაექცეს პოლიტიკური თამაშის საგანით, თორე ხა რა საჩვენო სისტემაც არ უნდა იყოს, ქართული ოცნება არჩევნებს მოიგებს და ბატონ ზურაბს ასე ვთქვათ გამაწმილებთ არჩევნების შედეგები, რომ იქნება დათვლილი და ცესკორ თავის შედეგს გამოაქვეყნებს. ნახოთ, ალბათ ერთი წუთი შეიძლება რომ არ იქნება. მოკლედ თუ შეიძლება ბატონო გიორგი და გედევან მოგცემთ. მე დარწმუნებული ვარ, რომ მიუხედავად საარჩევნო სისტემისა, ჩვენ არჩევნებს მოიგებთ და ჩვენ საარჩევნო სისტემაში პრობლემას არ თუ ვერ ხედავ, რასაც საარჩევნო სისტემაც არ უნდა იყოს, ქართული ოცნება არჩევნებს მოიგებს. რა შეეხება იმას, რატო არ უნდა წავყვეთ ჩვენ ახლა ამ განწყობაზე და რატო არ უნდა შევავსოთ ეს 76 ხმა? მე რასაც არ ვეთანხმები იმას, ვერცერთ შემთხვევაში ვერ ვიცი რატომ არ უნდა წავყვეთ. ბატონო გედევან, ამ მოგცემთ ამის საშუალებას, რატომ არ უნდა წავყვეთ და რატომ არ უნდა გაიზიაროთ? ბატონო გიორგი, გისმენთ. დიახ, აი ეს ერთი წუთი და იმის წარმოსაჩინათ, რომ დღეს აი ამდენი წელია მიდის საუბარი იმაზე, რომ საარჩევნო გარემო გავაუმჯობესოთ და დღეს მოხდა ისეთი რამ და ხდება ისეთი რამ, რაც საარჩევნო გარემოს 100-ად გააუარესებს და ძალიან ცუდი პრეცედენტების ხარჯზე. დღეს იურიდიულმა კომიტეტმა და მისმა ხელმძღვანელმა ბატონმა ხვალაძემ შეიტანეს პარლამენტში საკანონმდებლო ინიციატივა საარჩევნო კოდექსში ცვლილებებთან დაკავშირებით, რომელიც ითვალისწინებს საარჩევნო საეთერო უფასო საეთერო დროის დღეს ვისაც აქვს ეს უფასო საეთერო დრო ხუთი პოლიტიკური პარტიისათვის პრაქტიკულად გამეოთხედებას, მათვის ამის წართმევას და საკუთარ ინტერესებზე მორგებას. ანუ რესპუბლიკურმა პარტიამ, რომელმაც გამოეყორა ქართულ ოცნებას კოალიციას დაკარგა სარეკლამო დრო, დღეს იმის გამო რომ პულტი აქვს ხელში, გადაწყვიტა თავისუფალ ლეიბორისტულ პარტიას, პატრიოტთა ალიანს, დემოკრატიულ მოძრაობას, მათ შორის არის ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობაც, რომელიც ყველაზე ნაკლებად დაზარალდებიან, მაგრამ ისინი დაზარალდებიან. გაუნახევროს და გაუმეოთხედოს საარჩევნო ხმები, საარჩევნო საუფლებო საეთერო დრო და გადაინაწილონ ის ხარჯზე.
ჩვენ ხარძე მიითვისონ ეს სარეკლამო დრო. ანუ წარმოიდგინეთ, დღეს არის საქართველოსი ესეთი რამ, ხუთი პოლიტიკური პარტია. აი, სარეკლამო დრო. დღეს ხუთი პოლიტიკური სუბიექტი ფლობს უფასო სარეკლამო დროს. შედის ახლა ცვლილება, რომ უფასო სარეკლამო დრო კონდეს ყველა იმ პარტიას, რომელსაც ბიუჯეტიდან დაფინანსება აქვს. ასეთია 11. მაგრამ სარეკლამო დრო ტელევიზიებს არ გაეზარდოთ უფასო სარეკლამო დრო. ანუ ის 5 წუთი, რომელიც ნაწილდებოდა 5 პოლიტიკურ სუბიექტზე, ვინც იბრძოლა, იშრომა, იომა და მოიპოვა ეს უფასო სარეკლამო დრო, იმათ გაუმეოთხედდეთ და გადანაწილდეს რესპუბლიკურ პარტიაზე, თავისუფალ დემოკრატებზე, გასაგებია ბატონ გიორგი 20-ზე ამ საკითხი დაინტერესდება. აი ჩვენ კოლეგებს, ქაბატონელისოს, ბატონ გედის, რომ ქართულმა უცნებამ არ დაუშვას აი ესეთი უსამართლო პრეცედენტი, არ დაუშვას სხვა პოლიტიკური პარტიებისათვის დროის წართმევის ხარჯზე ვიღაცისათვის შეღავათის მიცემა, არ გააუარესოს მდგომარეობა პოლიტიკური პარტიების, არ დაარღვიონს კონსტიტუცია და არ შეაფერხონ პოლიტიკური პარტიების საქმიანობა, თამაშის დროს არ შეცვალონ წესები და არ დაუჭირონ მხარი იმას, რაც დღეს იურიდიულმა კომიტეტმა გააქტიურა. ეს არის დანაშაულებრივი, რადგან მოყვება საშინელი საპროტესტო ტალღა და მე ამას არ ვამბობ ემოციურად. დაუშვებთ თუ არა მსგავს რამეს? პოლიტიკური პროტესტი იქნება ალბათ განხილვის საგანი და მე ვიურის მაშინ ამბობ თვითონ ხები, რომ უკვე ვისაც აქვს რაღაცა პირობები შექმნილი, ისინი ამ პირობებით და ამ რეჟიმით აპირებდნენ ამარჩენებს გასულას და ბუნებრივია, რომ რესურსი შენ უკვე გაგც წარმოდგენილი რა რესურსი გაგაჩინე. ხა გაუარესება არასწორი იქნება, თუ არის იმისი შესაძლებლობა, რომ სხვასაც შეუქმნა შეზღუდვა, გავარესება არ არის. შეზღუდვა არის გავარესება და მაგას გულისხმობ, რომ ეს არანაირად არ არის სწორი, რომ უკვე რა პირობებით აქვს სუბიექტს იმ ის პირობები გავარესდეს. ახლა ამაზე საუბარი ალბათ უნდა იყოს და მე მგონია, რომ ამ თემას ძალიან ფაქიზად უნდა მოვეპყრათ. თუ რაიმე ფორმით შეიძლება სხვა პარტიებსაც შეუქმნათ, თავარი მიზანი ჩვენი არ უნდა იყოს უბრალოდ ეს უხეშად და ხისტად რაღაცა რეჟიმის დაწესება, რომ ოღონდ პრობლემა გადავწყვიტოთ. რეალურად ეს ხარ წდება პრობლემა. ყველასათვის უნდა შეექმნას ის გარემო, რომელიც მათ მიცემთ პოლიტიკური რეალიზაციის შესაძლებლობას. ძალიან გასაგებია. დავამატებდი, რომ მედია გარემო არის ძალიან განსხვავებული იმ რეალობისაგან, როდესაც ჩვენ ვიბრძოდით ფასიანდე უფასო პოლიტიკური დროის გასათვალისწინებლად მოწყებლობის შესახებ კანონში. ფისობრივად განსხვავებულია მაშინ ოპოზიციური პოლიტიკური. ეს იყო მაშინ ქალბატონი ტელევიზიები რომ არ დაზარალდნენ. უსაშუალებელია ჩვენ არავართ აი ბოროტი პარტიები, არც ჩვენ, არც ლეიბორისტები, არც პატრიოტთა ალიანსი და არ ვამბობთ რომ მარტო ჩვენ უნდა კონდეს სხვა სარკონ. მიუხედავად იმისა რომ ჩვენ მოვიპოვეთ და არავის არ უჩუქებია. გასაგებია ბატონო გიორგი, ამ თემის დაუცხობა დაინტერესდება 20-30 და ჟურნალისტების გადაწყვეტილებებს. ძალიან დიდი მადლობა ჩვენთვის და კომპლიმენტი დრო ამოიწურა. ძალიან დიდი მადლობა. ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები და ტექნიკურად რამდენად მოახერხებს ოპოზიცია შეკრიბოს უმრავლესობა. ეს საპარლამენტო ოპოზიციის მარიფათზე იქნება დამოკიდებული. ნახოთ რა და როგორ იქნება. 20-30 შეკითხვებს ელისო ჩაფიძე, გედემა ფოფხაძე, ზურაბ ხარატიშვილი და გიორგი ახვრედიანი პასუხობდნენ. რეკლამის შემდეგ ქართული ოცნების აღმასრულებელი მდივანი ირაკლი კობახიძე 20-30-ში დაგველოდეთ.